President, I know that you've been in Portugal. I was not Yes, I enjoyed very much. Unhappily. Just a couple of hours. Oh, it's a pity I was not there. But In the it was beginning of the probably 19th century. No. There was invasion. The king of Portugal came to Brazil. Oh, I see. And he lived in Brazil for a long while. Ambassador of Georgia to Brazil. Bom dia, e fala bom português. Head of Staff. Nice meeting you. Foreign Secretary. Good And meeting National you. Security Council. Nice meeting you. But I like the environment. Oh, wow, the airports are all like, how is Well, it? It's beautiful country. Well, the Parliament, the fall. So issues are, before we always had two parties, because before it was all the time, then they were demonizing each other. დღეს დაიწყო საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი ბრაზილიაში. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ოლიმპიურ თამაშების გახსნაზე პრეზიდენტის მონაწილეობა, ვინაიდან ოლიმპიური თამაშები ყოველთვის გამოხატავდა მნიშვნელოვან პრინციპს და მხარდაჭერას მშვიდობის და თანამშრომლობის. ცხადია, საქართველოს პრეზიდენტი იქნება ქართველი ოლიმპიელების წარმატების მხარდამჭერი ამ ოლიმპიურ თამაშებს. ამავდროულად უნდა აღინიშნოს, რომ ბრაზილიაში ვიზიტის ფარგლებში პრეზიდენტი გამართავს არა ერთ, ორმხრივ და მრავალფერ ფორმატში შეხვედრებს სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებთან. ბრაზილიის გარსამართი შეხვედრების ძირითადი პრინციპი, ძირითადი მიზანი იქნება სწორედ საქართველოს არაღიარების, საქართველოს ოკუპირებული რეგიონების არაღიარების პოლიტიკის გამტკიცება და გაძლიერება, ამავდროულად გაეროში მდელთა დაბრუნების შესახებ რეზოლუციაზე მეტი მხარდაჭერის მოპოვება.